ფსიქოლოგიურად, რომ ალბათ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა იქნება ყველაზე გამარჯვება. კი, აი პირველ კითხვა რაც დასვით იმაში დაგეთნა, სპორტული აი სინაგლე უნდა გქონდეს საერთოდ ინდივიდუალ ფეხბურთელს და არ კაი მონაცემი ეს და დღევანდელ დროში იცი რა არის ფეხბურთელი უკვე დიდი პატარა იქ უკვე ჩემი აზრით უკვე ეროვნულ ნაკრებში რო ხარ უკვე ხარ კაცი და იქ არაფერი არ უნდა გჭირდებოდეს თქვა იქ ვეტერანების ჯგუფის დარიგება ან რა თქმა უნდა რჩევა შეიძლება მიიღო მაგრამ უკვე მოედანზე რო ნაკრებში ხარ პირველ 11 კაცში იქ უკვე კაცი ხარ და პატარა ბავშვი აღარ ხარ და ეს უკვე არავის ჯგუფის დარიგება არ უნდა გჭირდებოდეს ამიტომ ჩემი აზრით ამაზე ჩემი მხრიდან იქ რაღაც ვიღაცას რაღაც ჯგუფის დარიგება დაუწყო არ არის სწორი მაგრამ რა თქმა უნდა ხო, აი ფსიქოლოგიურად რომ რაღაცა მოიყვა, გაამხნევო და ხო, აი მესმის, მაგრამ აი ჩემი აზრით უნდა იყოს მზად, ისე შეიძლება ახალგაზრდა ფეხბურთელებს მეტი ყურადღება ჭირდებათ, მაგრამ ფეხბურთი და გასახდელი ისეთი ადგილია, სადაც აი როგორ ვერცხები არის ამ ზად, როგორ იცი რა არის, კი ჯერ გამოსილება აკლიათ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნაკრებში ალბათ ერთი 10-20 თამაში მაინც უნდა ითამაშო, რომ კომფორტულად იქნა თავი, რა თქმა უნდა, ქეიფორია ცოტა განიცდი უფრო ზედმეტად განიცდი ახალგაზრდა ფეხბურთელი დაძაბული ხარ და ეს რა თქმა უნდა თამაზე ზე გავლენას ახდენს, მაგრამ ისეთი ბიჭები ყავს ნაკრებში, რომ მეგონი თავს გაართმევ, რა თავარია, იცი რა არის, ფიზიკურად მზად უნდა ვიყოთ ახალგაზრდა ფეხბურთელების მოეთხოვებად ფიზიკური მზადყოფნა, ფსიქოლოგიური უფრო არა. დიდი მადლობა.